სულ ფიქრობდი რომ იმენ თემა წამოიჭრო იქნებ რა სხვაზე ვისაუბროთ გო მაგრამ მოდი არ გადაუხვევ ჩემს გეგმას და ვისაუბროთ უფრო კონკრეტულ შეიძლება ითქვას პრაქტიკულ და ნაკლებად თეორიულ თემაზე რაც არის ქართული პირველობის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ არსებული სოციალური პოლიტიკა. სანამ ამ თემამდე მივალ, ერთ კომენტარს ნამდვილად ვერ გამოვტოვებ, იმიტომ რომ მე თვითონაც ვფიქრობდი. დაისვა ესეთი კითხვა, რა უნდა ვქნათ ჩვენ იმ ადამიანებმა, რომლებიც გავიზარდეთ საკმაოდ ნეოლიბერალიზებულ სივრცეში და საიდან და როგორ უნდა შევქმნათ დრო იმისთვის, რომ ამ სივრცის გარეთ ვიფიქროთ. და ვფიქრობდი, რომ ერთი გამოსავალი, რაც შეიძლება მოუძებნოთ ამისთვის, და არა ერთადერთი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ დავიწყოთ ფიქრი არსებული ჩვენს ცხოვრებაში დღეისთვის, ჩვენს ყოველდღიურობაში არსებული არაკაპიტალისტური ურთიერთობების პოლიტიკურ და სოციალურ რელევანტურობაზე. ეს რა ახსნაობდა? წინამხსნელებში საუბარი იყო ასევე მეგობრობასა და სიყვარულზე. იმისთვის, რომ წარმოვიდგინოთ რა არის რეალურად კაპიტალიზმი, ხო, და მე ძალიან ღიად ვეხმობდი ხოლმე პოლანისეულ დეფინიციას კაპიტალიზმისა, რომელიც ძირითადად ეხება კაპიტალიზმის ტენდენციას, რომ კომოდიფიკაცია გაუკეთოს, გაასაქონლოს, გაყიდვადი გახადოს ჩვენი რესურსები, ჩვენს ირგვლივ არსებული რესურსები, მოცემულობები და ურთიერთობები. ძალიან ხშირად ჩვენ ვეღარ ვცხედავთ ხოლმე, რა იმდენად ნორმა ხდება გარკვეული რესურსების და სივრცეების კომოდიფიკაცია, რომ ვეღარც კი აღვიქვათ, რატომ შეიძლება იყოს ეს მთქმეული სოციალურად არასწორი და არათანაბარი, ხო? როგორც გიორგი ბუნჯელიამ ახსენა გამოსვლაში, ჩვენ ძალიან შევეგუეთ მაგალითად ადამიანის გასაქონლებას, ადამიანი განისაზღვრება მისი შრომის საბაზრო ფასის მიხედვით და არა მისი სხვა თვისებების და სოციალური ფუნქციების და თავისი თავის გაღების უნარებით, ხო? მსგავს რამეც, რაც შეიძლება ერთი ორი საუკუნის წინ იყო წარმოუდგენელი, დღეს ჩვენ ძალიან შეგუებულები ვართ რა ადამიანის როგორც საქონლის აღქმას. მაგრამ მეორე მხრივ ჯერ კიდევ დარჩა საბედნიეროდ და იმედია რომ მოხერხდება ეს რაღაცები შენარჩუნდეს, ისეთი სივრცეები, რაც ჯერ არ გამხდარა გაყიდვის საგანი, თუმცა გზად არის მასთან ამ სივრცეების კომოდიფიკაცია. და მეგობრობა ალბათ არის ყველაზე ერთ-ერთი კარგი მაგალითი იმისა, თუ რას ნიშნავს არაკაპიტალისტური და რას ნიშნავს, რომ რაღაცა შეიძლება უნდა გახდეს კაპიტალისტური. ანუ კაპიტალიზმი რეალურად არის მოცემულობა, რომელსაც შეუძლია მიგვიყვანოს, თქვა ხვალ მეგობრობის კატეგორიაში. ის რაც დღეს თქვა ჩვენ ის არის წარმოუდგენელი, რომ მე დავრეკო სადღაც ან ონლაინ შევუყვეთო 1 საათით მეგობარი და დავაზუსტოთ ან სახის კონსულტაცია მჭირდება მეგობართან, დღეისთვის ჩვენ ის არის წარმოუდგენელი. ხო, სწორედ აი ესეთი წარმოუდგენლობები, რაც ჩვენ გონია, რომ მართლა ადამიანურ ურთიერთობებს ეყრდნობა და არა ამის ხიდვა არ შეიძლება. აი ეს არის ის, რის პოლიტიკურ რელევანტურობაზეც უნდა ვიფიქროთ და თუ ამას კარგად აღვიქვათ და დავინახოთ, მე უკან თუ გავიხედავთ, ასევე შეგვიძლია აღვიქვათ, რამდენად აბსურდული არის ის, რომ ჩვენ ბუნების კომოდიფიკაციას ვაკეთებთ, ხო? იმას რასაც სუნთქავთ ყიდით უკვე. რამდენად აბსურდული არის ასევე საკუთარი თავების, ანუ ადამიანის რესურსების კომოდიფიკაცია, რამდენად აბსურდული არის თავშესაფართან და სახთანწოდომის კომოდიფიკაცია, ხო? ანუ ის რაც არის ან შეიძლება იყოს, ან შეიძლება ყოფილიყო მიწოდომადი არაკიდვა კარგების, არამედ უფლებების და სხვადასხვა სოციალური ჩართულობის შედეგად დღესდღეობით არის გამხდარი ყიდვა-გაყიდვის საგნატი. თუ ჩვენ მოახერხებთ ჯერ კიდევ გავუყიდავით, ჯერ კიდევ არაკაპიტალისტური ურთიერთობების სივრცეების პოლიტიზირებას და ამ სივრცეების სოციალური მნიშვნელობის გამოტანას, მე მგონია რომ აი ამითი მოახერხებთ იმ დროის შექმნას, სადაც ჩვენ შეგვიძლია ნეოლიბერალური დისკურსების ოდნავ ვიფიქროთ. ეს იყო ნაო გადახვევა ჩემი კანდიდატი. ახლა მინდა რომ დაგაბრუნოთ სოციალური პოლიტიკის თემას.
სოციალური პოლიტიკას რაც შეეხება წინასწარ გეტყვით ესეთ რამეს, რომ ეს რაც მინდა რომ მოგიყვეთ არ არის ძალიან დეტალური კვლევის შედეგი, არამედ არის უბრალოდ ჩემი კვლევის თავისებური გაგრძელება და ნაწილი, მაგრამ არც ისე მნიშვნელოვანი ჩემი სადისერტაციო კვლევის, მაგრამ მეორეს მხრივ ჩემი როგორც მოქალაქის და ჩემი როგორც მკვლევარის დიდი წუხილი, რომ სოციალური პოლიტიკის შეცვლის ესეთი პოტენციალი, რაც სამი წლის წინ გაჩნდა, დღეისთვის ჩემი გადმოსახედიდან ცხადია, რომ უფრო და უფრო ვიწროვდება ეს პოტენციალი და მინდა გესაუბროთ, რა პრობლემები გააჩნია არსებულ სოციალურ პოლიტიკას, რა პრობლემები უქმნის მის მდგრადობას საფრთხეს და საიდან მოდის აი მდგრადობის საფრთხის შექმნის პრობლემა. ამაზე რა თქმა უნდა შეიძლება ბოლო 25 წლის ისტორია განიხილოს, შეიძლება ბოლო 125 წლის ისტორია განიხილოს. მაგრამ რამდენადაც მე ცოტა დრო მაქვს, დავიწყებ 2012 წლის არჩევნების კონტექსტიდან და მოგიყვებით ერთად რამს. ჩემი გადმოსახედიდან ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლა იყო თავისებური კონტრმოძრაობის, ნაცმოძრაობის მიერ განხორციელებული საბაზრო რეფორმების წინააღმდეგ არსებული კონტრმოძრაობის ფორმალიზაცია, ხო? ანუ წინააღმდეგობა თვითონ ნაცმოძრაობის ხელისუფლების მმართველობის პირობებშიც არსებობდა, მაგრამ პოლიტიკურმა ცვლილებამ მოიტანა ეს წინააღმდეგობის პოლიტიკურ დონეზე ამოტანის, ამ წინააღმდეგობის პოლიტიკაში ასახვის შესაძლებლობა. ანუ პირველი ტიპის უკმაყოფილება იყო ბიზნეს სექტორის უკმაყოფილება, ამას ვამბობდი რა. და ბიზნეს სექტორი კი არ აკრიტიკებდა ნაცმოძრაობის ლიბერალურ ეკონომიკურ პოლიტიკას, არამედ აკრიტიკებდა ნაცმოძრაობის მიერ ამ ლიბერალური პოლიტიკის აღსრულების პროცესს. ანუ ამბობდნენ, რომ ეს ლიბერალური პოლიტიკას რეალურად კი არ ატარებენ, ამის მაგიურად, არაფორმალურად ჩაგრავენ, ხო? ეს იყო ერთი სახის კრიტიკა. მეორე სახის კრიტიკა იყო მარკეტიზაციით მიერ გამოწვეული სოციალური ხარჯების წინააღმდეგ კრიტიკა, ხო? ანუ სოციალური დაუცველობის სიღარიბეს, მაგრამ როცა სიღარიბეზე ვსაუბრობ, აქ არ არის საუბარი 8%-ზე, ანუ 30%-ზე, ანუ 40%-ზე, რა. აქ არის საუბარი მოსახლეობის უმრავლესობაზე, 70-80%-ზე, რომელიც ან სოციალურად, ან ეკონომიურად თუ ღარიბი არისო, მოწყვლადი იყო და სიღარიბის ზღვარზე ადვილად დგებოდა. ამის წინააღმდეგ რეალურად დაგროვილი უდიდესი კრიტიკა, რომელსაც ერთის მხრივ ახმოვანებდა ახალგაზრდების მემარცხენე მოძრაობები, მეორეს მხრივ ახმოვანებდა შრომების კავშირები, რომლებიც საკმაოდ ესე წარმატებით იყვნენ მარგინალიზირებულები ნაცმოძრაობის მიერ. და მესამე სახის კრიტიკა, რომელიც მე მგონია, რომ ეკლესიამ აიღო ყველაზე კარგად ხელში, ამ მესამე სახის კრიტიკის რეპრეზენტაცია, თუმცა ასევე ეკლესიამ აიღო ხელში სოციალური უკმაყოფილების რეპრეზენტაციაც, რადგანაც პოლიტიკური მემარცხენე ჯგუფები საკმაოდ, როგორც ვთქვით, მარგინალიზირებულები იყვნენ ნაცმოძრაობის პირობებში, ეკლესიამ გააჟღერა სოციალური უკმაყოფილება და ასევე, რასაც გიორგი მისაუბრა, თავისებური კონტრრეაქცია არა რეალურად პროგრესულ, არამედ ფსევდოპროგრესულ გადამღერებაზე თითქოს ევროპული ღირებულებების, რასაც ნაცმოძრაობა გვიკეთებდა. ანუ და შეიქმნა ესეთი მესამე სახის კონსერვატული, ტრადიციონალისტური კრიტიკა ნაცმოძრაობის მოდერნიზმულობის მიმართ, ხო? ახლა რა მოხდა ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ? ესენი რატომ მოუყევი? იმისთვის, რომ ვაჩვენო თუ რამდენად განსხვავებული, თვისებრივად და მიზნობრივად განსხვავებული ელექტორატის არჩეული იყო ქართული ოცნება, ხო? ის წინააღმდეგობები, რაც ჩვენ დავასახელეთ ფაქტიურად, კონფლიქტში, ერთმანეთთან კონფლიქტში მყოფი მიზნებია, რომელიც ახალ მთავრობას თავისებურად უნდა მოეხერხებინა აი სხვადასხვა სახის ინტერესების დაბალანსება. სამწუხაროდ, ანუ მე რა მგონია, რომ არის პრობლემა. ქართულმა ოცნებამ ამ კონფლიქტური ინტერესების დაბალანსება მოახერხა იმით, რომ ყველაზე მეტად დაიჩაგრა სწორედ სოციალური მხარე. ერთის მხრივ,
მე არ მინდა იმის თქმა, რომ სოციალური პროგრამების თვალსაზრისით არაფერი არ გაკეთებულა. ბევრი მნიშვნელოვანი რამ გაკეთდა. უბრალოდ იმის გამო, რომ ამ სოციალური პროექტების მიღმა არ დგას ძლიერი ასოციაციური ცხოვრება და ძლიერი პოლიტიკური ჯგუფები, ეს სოციალური კიდევ ერთხელ საკმაოდ მიზერული, მაგრამ მაინც ძინა პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვანი სოციალური პროექტები არის ძალიან მოწყვლადი. ანუ სანამ კიდევ მივალთ კონკრეტულად სოციალურ პროექტებამდე, ერთი რაც ახალმა გამთავრებამ ძალიან ცხადად გააკეთა, იყო ის, რომ არ შემოგვთავაზა ეკონომიკური განვითარების განსხვავებული გზა. ანუ რეალურად ახალმა მთავრობამ გვითხრა, რომ ჩვენ შევასრულებთ ნაცხვედრობის მიერ დასახულ ლიბერალურ ეკონომიკურ კურსს, ოღონდ კარგად, რაც არის კონსესია რეალურად, ანუ დათმობა ბიზნეს სექტორის მიმართ. ამის ხარჯზე ჩვენ ხედავთ, რაც კეთდება, ანუ ერთი ყველაზე ცხადი რაც არის ბუნებრივი რესურსების კომოდიფიკაციის მიმართ პოლიტიკა არის აბსოლუტურად გამეორება თუ არა გამწვავება ნაცმოძრაობის პოლიტიკისა. მეორე ძალიან ცხადი იყო თქვათ ასევე შრომის კოდექსის გარდაქმნის მაგალითზე, როდესაც ბიზნესის პატარა წინააღმდეგობის გამოხატვასთან ერთად შრომის კოდექსში შემოთავაზებული ცვლილებების 80% დაიკარგა გზად და ფაქტიურად ძალიან ზედაპირულად გადამღერდა ლიბერალური შრომის კოდექსი. და კიდევ შეიძლება მსგავსი მაგალითების დასახელება, როდესაც ბიზნეს სექტორის ინტერესები პირველადი აღმოჩნდა სხვა სოციალურ ინტერესებთან შედარებით. მეორე რაც მოხდა იყო, რომ თავრობას მოუწია ასევე დათმობებზე წასვლა ეკლესიის მიმართ და ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ამ ეკლესიაზე მაინც, ანუ ქართულ პოლიტიკურ რეალობაში ყოველთვის გვიწევს ამაზე საუბარი. და რატომ? იმიტომ რომ მართლა ისევე როგორც ვაკუმნა გიორგიმა აღნიშნეს, ეკლესია ძალიან პოლიტიკურად რელევანტური ინსტიტუტია, რომელიც ასევე მართლა კარგი, უკეთესი კაპიტალისტია და უკეთესი პოლიტიკური წარმონაქმნი არის თავისებურად, ვიდრე სახელმწიფო. ამაზე მე EMC-ს სხვა EMC-სთან მიცემულ კიდე ერთ ინტერვიუში ვისაუბრე, რომ ფაქტიურად წარმოიდგინეთ, რა საქართველოში ყველა მოქალაქეს უჩდება ეჭვი, უნდა გადაიხადოს თუ არა გადასახადები სახელმწიფოსთვის, ხო? არც ერთ მოქალაქეს და განსაკუთრებით მართლმადიდებელ ეკლესიას მიკუთვნებულ ბრელს არ უდგება იმის კითხვა, რომ მან უნდა გადაიხადოს თუ არა რამე ეკლესიის კონტრიბუცია უნდა გააკეთოს თუ არა. ანუ წარმოიდგინეთ, ესეთ ნორმატიულ დონეზეც კი ეკლესია ბევრად უკეთ შემძლე არის ღირებულებების ნარატივის შექმნისა, ისევე როგორც რეალურად ეკონომიკური რესურსების და პოლიტიკური რესურსების მობილიზებისა, ვიდრე სახელმწიფო, ხო? აი ამ სწორედ ამ ეკლესიის მიმართ დათმობები სახელმწიფოსი გამოიხატა იმაში, რომ სახელმწიფომ ფაქტიურად არაერთხელ განსაკუთრებით 2012-13 და ალბათ დღესაც 13 წლებში ძალიან ცხადად გვაჩვენა, რომ მათთვის სხვადასხვა უმცირესობების პოლიტიკური და სოციალური უფლებების დაცვა უფრო ნაკლებ მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე ეკლესიის ხუშტურების და ეკლესიის პოლიტიკური ამბიციების მოთაფლა. ანუ აქაც სახელმწიფო რაღაც კონსესიებზე წავიდა და უკვე მესამე ნაწილი, რაც ყველაზეც ვისაუბრეთ, რაც არის სოციალური ნაწილი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო წავიდა გარკვეულ კონსესიებზე, ხო, გარკვეულ დათმობებზე. და ეს გარკვეული დათმობები იყო სამწუხაროდ, ჩემთვის სამწუხაროდ, უფრო როგორ ვთქვათ, კომპენსაციის ფორმის და არა ამ სხვადასხვა სოციალური ჯგუფების პოლიტიკაში ჩართვის პროცესში შეხნი, ხო? ანუ ჩემი გადმოსახედიდან დღევანდელი სოციალური პოლიტიკის დიდი ნაწილი უფრო მომართული არის იმაზე, რომ მოსახლეობა დააჯეროს, რომ იცით რა, ჩვენ კი არაფერ უფლებას არ მოგცემთ, მაგრამ მეორე მხრივ გარკვეულ ფულად ბენეფიტებს აგირიგებთ, რომ რეალურად თქვენ გაჩვენეთ. ეს არის ჩემი შთაბეჭდილება სოციალური პოლიტიკის შესახებ. ანუ სოციალური პოლიტიკა ერთის მხრივ, და ეს აბსტრაქტშიც იყო გამოკვეთილი, ერთის მხრივ ვითარდება რეპრეზენტაციული პოლიტიკის ხარჯზე, რაც ნიშნავს იმას, რომ სოციალური პოლიტიკის არსებობის მიღმა არ დგას ძლიერი
სოციალური მოძრაობები და ასოციაციური ჯგუფები, ისე ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და კლასიკური მაგალითიც იქნებოდა შრომითი კავშირები, რომელიც კვლავაც პოლიტიკურად ნაკლებ რელევანტური არის და რომლის სოციალურ და ეკონომიკურ მოწყობაში ჩართულობაზე და პოლიტიკურ აქტიურობაზე არავინ არ ზრუნავს. ანუ ისინი კვლავ მარგინალიზირებულები არიან, უბრალოდ აქვს ესეთი მეორე გვერდითი მოვლენა, რომ იცით, თქვენ გაჩუმდით, მაგრამ ჩვენ სამაგიეროდ ვეცდებით ნელ-ნელა სოციალური დახმარებები და პენსიები გავზარდოთ, მაგრამ არ ჩაგრთოთ პოლიტიკურ პროცესებში, ხო? ანუ სახელმწიფოს განვითარება არ იყოს დაქვემდებარებული, ან არ ითვალისწინებდეს სხვადასხვა კოლექტიურად მობილიზებულ ინტერესებს, ხო? და მეორე ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც ჩემი აზრით აკლია სოციალური პოლიტიკას დღეს საქართველოში, არის ის, რომ ეს არის სოციალური პოლიტიკა, რომელიც არ არის ორიენტირებული, რომ შეუქმნას ადამიანებს თვით რეალიზების შანსი, არამედ არის კიდევ ერთხელ ორიენტირებული იმაზე, რომ შექმნას ესეთი მორჩილი სოციალურ დახმარებას დაქვემდებარებული მოსახლეობა. როცა ვამბობ თვით რეალიზების შესაძლებლობაზე, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ქართული დღევანდელი სოციალური პოლიტიკა მართლა რეალურად ძირითადად ჯანდაცვის, საყოველთაო ჯანდაცვის აზღვევის გარდა ფაქტიურად კვლავ ეხმობა პირდაპირ ფულად ტრანსფერებს. ანუ რეალურად არის, ჩვენ მოგცემთ ფულს, რომ გაჩუმდე. ის პროექტებიც კი ვთქვათ, როგორიც არის მცირემიზიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტი, ხო, რომელიც რეალურად მათ მწარმოებლობის შესაძლებლობას უნდა უცხობდეს ხელს. დღევანდელი ამასთან წავიკითხე შარევაძის ანალიზი, რომელიც მალევე გამოქვეყნდება, რეალურად არის გაცემული როგორც სოციალური დახმარება და არა როგორც ფერმერების წარმოებითი შესაძლებლობების გაზრდის ხერხი. თქვათ, იგივე შრომითი პოლიტიკა, ხო, რაკეთდება შრომითი პოლიტიკის თვალსაზრისით? აქაც არაფერი აკეთდება რა. ანუ აქტიური საბაზრო შრომის ბაზრის პოლიტიკა კვლავაც არ ხორციელდება. ანუ კი, რა თქმა უნდა, არის რაღაცა პატარ-პატარა ინიციატივები იმაზე, რომ გადამზადებასა და განათლებას შეეწყოს ხელი, მაგრამ რეალურად მასშტაბური ცვლილებები ამ მიმართულებითაც არ გვაქვს. არ გვაქვს ასევე სხვა რა არაფერი შრომითი გარემოს დაცულობა, მაგრამ ასევე უმუშევრობის ბენეფიტები, რომელიც შესაძლებელი იქნებოდა, რომ მიმუნიყოფილიყო შრომით გამოცდილებას და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი სოციალური სახელმწიფოს არსებობის ელემენტი ჩვენ დღევანდელ სოციალურ პოლიტიკაში საერთოდ არ ჩანს რა. ეს პოლიტიკა არის მიმართული მიზნობრივი ჯგუფების მიმართ, კიდევ ერთხელ ჯანდაცვის გამოკლებით. და მე დისკურსულად ამას როცა უყურებთ, რატომ არის ეს ძალიან დიდი პრობლემა რა? იმიტომ რომ ამისი მხარდაჭერის ბაზა არასოდეს არ შეიქმნება. იმიტომ რომ რეალურად სოციალური დაცულობა მიმული კი არ არის ჩვენს მიერ რესურსების დაგროვებაზე და მე ამ რესურსების სახელმწიფოს მიერ გონივრულად გამოყენებაზე, არამედ მიმულია, ხო, აი ვიღაცა მეტი გადასახადი გადაიხადა, ვიღაც უფრო ღარიბს დაეხმარებით. ამისთვის მე, ანუ მდგრადობის თვალსაზრისით, ასეთი სახის სოციალური პოლიტიკის შესანარჩუნებლად პოლიტიკური საზოგადოების პოლიტიკური მხარდაჭერის მოძიება ყოველთვის გართულდა და ყოველთვის ძალიან მარტივი იქნება იმ არგუმენტების გაჟღერება, რასაც დღეს უკვე ძალიან აქტიურად აჟღერებს არაერთი ჩვენი თანამოქალაქე, რომ ჩვენ სახელმწიფოს რეალურად არ ჩვენ ხო ღარიბი სახელმწიფო ვართ და ჩვენ არ შეგვილია ამდენი სოციალური დახმარების გაწევა. ანუ ეს რა თქმა უნდა ირონიულია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ამდენ სოციალურ დახმარებაზე ვსაუბრობთ, საქართველოს ჯერ ისევ არ არის ახლოსაც კი ყველაზე ძუნწ კეთილდღეობის სახელმწიფოებთან, მე არ ვსაუბრობ დასავლეთ ევროპაში, არამედ აღმოსავლეთ ევროპაშიც კი. მიუხედავად ამისა, მსგავსი არგუმენტების გაჟღერება ძალიან ძალიან ადვილი იქნება ყოველთვის ესეთ გარემოში. იმისთვის რომ ახლა ცოტა უფრო გამოსავალზე რომ მივიდეთ, იმისთვის რომ სოციალური პოლიტიკა არ იყოს მოწყვლადი და ასევე ის ჯგუფები, რომელსაც ეს სოციალური პოლიტიკა ფარავს, არ იყოს მოწყვლადი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს მიერ დაწყება
პრობლემატიზაცია იმისა, თუ როგორ ებმის დღევანდელი სოციალური პოლიტიკა ეკონომიკურ მოწყობას. იმიტომ რომ თუ ჩვენ აი სხვა რო არაფერზე არ ველაპარაკოთ ეკონომიკურ პოლიტიკაში, ხო? თუ ჩვენ გადასახადების ისეთი სტრუქტურა გვექნება, როგორც დღეს გვაქვს, რეალურად მართლა ვერასდროს ვერ მოახერხებთ მდგრადი სოციალური პოლიტიკის შენარჩუნებას, იმიტომ რომ შემოსავლის დაბეგვრის ხარჯზე და ჯერ ერთი ძალიან დაბალი გადასახადები პროცენტული თვალსაზრისით ძალიან დაბალი გადასახადების ქონის ფონზე ძალიან ძნელი იქნება რომ ან ჯანდაცვა დავაფინანსოთ ან პენსიები ან უმშევრობის ბენეფიტები, ხო? ал ჩემი გადმოსახედიდან მაგალითად საგადასახადო პოლიტიკა იქნებოდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ, რაზეც ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ იმისთვის თუ გვინდა რომ სახელმწიფომ ასევე მართლა მდგრადი შედარებით სოციალური პოლიტიკა შექმნას. როდესაც საგადასახადო სისტემაზე ვსაუბრობთ, ერთი ეხლა ხანს დავიკითხე ეს კვლევა და მგონი რომ ძალიან რელევანტური და მნიშვნელოვანი არის. და ესეც მალე გამოქვეყნდება. ძირითადად რომ დავყოთ, რა თქმა უნდა, ანუ გადასახადების ბევრი სისტემა არსებობს. ძირითადად რომ დავყოთ, ქვეყნები იყოფიან ორი სახის ქვეყნებად. ქვეყნები, სადაც გადასახადების უმეტესობა არის დამყარებული შემოსავლის დაბეგვრაზე, ანუ ინდივიდის შემოსავლის დაბეგვრაზე, და ამის კლასიკური მაგალითი შეიძლება არის დიდი ბრიტანეთი, ასევე წოდეთი ამერიკა. და მეორე ქვეყნები, სადაც სახელმწიფო გადასახადების უმეტესობა მოდის სოციალურ კონტრიბუციებს. რა განსხვავებაა სოციალურ კონტრიბუციებსა და შემოსავლის დაბეგვრაზე ორიენტირებულ სისტემებს შორის, ხო? როდესაც უბრალოდ ადამიანის შემოსავალი იბეგრება, სახელმწიფოს მიაქვს გადასახადები და მე სახელმწიფოვე წყვეტს, რა სახით უნდა დაუბრუნდეს ეს გადასახადები მოსახლეობას, ხო? და ძალიან ხშირად ესეთ სისტემებში, სწორედ ისევე როგორც ჩვენთან, სახელმწიფო იწყებს targeted social assistance, რაც ქვია, ანუ ჩვენთან რაც არსებობს, მიზნობრივი სოციალური პროექტების განხორციელებას. ახლა მეორე სისტემა, რაც ახასიათებს ძირითადად კონტინენტურ ევროპას და სკანდინავიას, რომელიც არის სოციალური კონტრიბუციებზე დამყარებული, ეს არის სისტემა, სადაც ადამიანები თავიანთი შემოსავლიდან გადასახადებს იხდიან, მაგრამ ძალიან ცხადი არის, სად მიდის სწორედ ეს გადასახადები, ხო? ანუ იხდიან ჯანდაცვის გადასახადს, იხდიან პენსიის დაზღვევას, იხდიან უმშევრობის დაზღვევას, ანუ მათ მიერ გაკეთებული გადასახადის მიზნობრიობა ძალიან ბევრად უფრო ცხადია. ეს არის ერთი განსხვავება, ხო? მიზნობრიობა არის უფრო ცხადი. მეორე განსხვავება ის არის, რომ ამ შემთხვევაში ეს აღარ არის, ანუ დაბეგვრა და დისტრიბუცია აღარ ებმის იმდენად რობინ ჰუდულ პოლიტიკას, რომ თქვა, ვისაც მეტი შემოსავალი აქვს, ჩვენ ის დავბეგრეთ და მე ვინც ძალიან ღარიბი იყო, იმას მივეცით ფული. არამედ ებმის საზოგადოების მიერ დაზღვევების შექმნას, ანუ დაზღვეულობის შექმნას. ეს ნიშნავს, რომ საზოგადოების უმეტესობა აკეთებს კონტრიბუციას, რითიც იქნება, როგორც ვთქვა, ესე იგი რესურსების კოლექტიური მობილიზება და მე საჭიროებით მიხედვით კოლექტიურად მობილიზებული რესურსები ნაწილდება ძალიან კონკრეტულ სოციალურ პროგრამებს. რატომ გონია რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ მიმართულებით და ამაზე ჯერჯერობით საქართველოში ძალიან ცოტა საუბარი მიმდინარეობს. მე მგონია რომ თქვათ საპენსიო რეფორმის შემოთავაზებული ახალი პროექტი ნაწილობრივ ცდილობს რომ ეს განახორციელოს, თუმცა ძალიან დაბალ პროცენტულ განათქმებზე არის საუბარი საპენსიო რეფორმაში. სწორედ ამაზე იწყება საუბარი, რომ თქვათ შემოსავლის ორ პროცენტს გადაიხდის დასაქმებული, შემოსავლის მისი შემოსავლის 2%-ს დამატებით გადაიხდის დამსაქმებელი და კიდევ 2%-ს გადაიხდის სახელმწიფო და მე დაგროვებითი პრინციპით მოქალაქეების პენსია აკუმულირდება, ხო? ეს იქნებოდა, თქვათ, ძალიან სუსტი, მაგრამ თავისებური მაგალითი იმისი, თუ როგორ შეიძლება სოციალურ კონტრიბუციებს მიგმული სოციალური პოლიტიკა ნელ-ნელა განვითარდეს. მიზეზი, რატომაც მე მგონია, რომ ამაზე ჩვენ ნელ-ნელა უნდა ვიფიქროთ, არის ის, რომ იმ ქვეყნებში, სადაც, და სწორედ ეს კვლევა ამაზე საუბრობს, ეს არის ბიგნიევ ტრუშევსკის კვლევა, რომელიც ჩემი კოლეგა არის ევროში, ძალიან ძალიან ჭკვიანი ახალგაზრდა პოლიტეკონომისტი.
მიზეზი რატომაც ამ მიმართულებით ფიქრი არის ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი, იმიტომ რომ რეალურად სოციალური პროექტებისთვის პოლიტიკური მხარდაჭერა ელექტორატის მიერ ბევრად უფრო მეტად გვაქვს იმ ქვეყნებში, სადაც სოციალური კონტრიბუციები არის საწყობილი გადასახადებით და მე ამას არის მიბმული სოციალური ბენეფიტები, ვიდრე იმ ქვეყნებში, სადაც შემოსავლის დაბეგრვა არის ან გადასახადების მთავარი ფორმა. ეხლა თქვენთან ერთად რომ ვიყო, პირდაპირ კითხავდით, რომ ალბათ თქვენ ხვდებით, რატომაც იქნება ესე. ყოველთვის უფრო რთული არის. ისე ძალიან ზოგადადაც რო ვთქვათ, ადამიანების დარწმუნება იმაში, რომ შენ უნდა გაუზიარო შენი შემოსავალი ღარიბებს, ძალიან მარტივი ისე იდეოლოგიური პრინციპის გამო, რომ ყველა ამბობს, რომ მე ის რაც მაქვს დავიმსახურე. და ამასთან შედარებით გაცილებით უფრო რთული არის, როდესაც შენ ადამიანს დაურღვევ სოციალური დაცულობის და სოციალური დაზღვევულობის სივრცეს, სადაც მან იცის, რომ იგი რო ისევე როგორც ყველა სხვა მისი სოციალური ფენის წარმომადგენელი აკეთებს კონტრიბუციას და ის მოერის მომავალში ამის ბენეფიტებს, ხო? ანუ ადამიანებს უკვე თუ აქვთ გადახდილი საპენსიო გადასახადები და მათ იციან, რომ რაღაც დაახლოებით 20 წელიწადში საპენსიო ბენეფიტების აღება უნდა დაიწყონ, მათ არენდომებად ამ ბენეფიტების დათმობა, ხო? ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო ეცდება, რომ გაწეროს და მოიცილოს თავიდან სოციალური სახელმწიფოებრივი, მაშინ როდესაც გადასახადების სისტემა, რომელიც სოციალურ კონტრიბუციებს არის დაყრდნობილი, გაცილებით დიდი საზოგადოებრივი წინააღმდეგობა ჩნდება სახელმწიფოს მიერ სოციალური პასუხისმგებლობის მოშორებაზე. რადგან შენი მთელი ეს მოხსენება ძირითადად იყო ესე იგი რედისტრიბუციის ეფექტურ მექანიზმებზე, დამეფექტური მექანიზმების დაფიქრების შემოთავაზება, მაგრამ მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რამდენად განვიხილავთ თქვათ სახელმწიფოს აქტიურ მონაწილეობას არამხოლოდ დაგროვილი სიმდიდრის რედისტრიბუციის სფეროში, არამედ წარმოების სფეროში, ხო? ანუ იმიტომ რომ პირველი ალბათ რაც გაგვახსენდა შემდეგ უკანასკნელი სამი დღის მანძილზე არის კრიზისი, რომელიც შეიქმნა ჭიათურაში და პრინციპში რაღაცნაირად მოგვიწია დაფიქრებულიყავით რა შეიძლება ყოფილიყო და ვფიქრობ თავად რა შეიძლება იყოს სახელმწიფოს როლი ამ კრიზისში, ხო? მაგრამ უნდა ესე იგი შეითავსოს გარკვეული ტიპის მედიუმის როლი, კლავ მაგალითად როგორც კაზრეთის შემთხვევაში იყო რაღაცნაირად მიუკერძობელი მომლაპარაკებლის ან ფასილიტატორის როლი დასაქმებულსა და დასაქმებულს შორის, თუ თქვა უნდა აიღოს უშუალოდ წარმოებითი პასუხისმგებლობა და თქვა აქ შეიძლება ვიფიქროთ სხვადასხვა ტიპის ჩარევა, ხო, ესე იგი თქვა ნაციონალიზაციით დაწყებული დამთავრებული კონკრეტული სოციალური დახმარების ან დარჩენილი 40%-ის არაზღაურების საკუთარ თავზე აღება შორის, ხო? ანუ დიდი კითხვა იქნებოდა, როგორ ფიქრობ სახელმწიფოს როლს უშუალოდ წარმოების სფეროში ინვესტირების თვალსაზრისით და კონკრეტულად რომ განავცობრალთ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში შენი აზრი მაინტერესებს ჭიათურის კრიზისთან დაკავშირებით. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სოსო კითხვისთვის. რა, თუ ჩემი პირადი მოსაზრება უნდა გამოვხატო, მაშინ მე ვიტყვი, რომ აუცილებელი არის სახელმწიფოს ჩარევა და გარდაუვალია და ეს ამას ძალიან ხშირად კარგად აჩვენებს ხოლმე მეტნაკლებად წარმატებული ესეთი განვითარებადი ქვეყნების გამოცდილებები, სახელმწიფოს გაცილებით აქტიური ჩარევა წარმოების სივრცეში და ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრის სივრცეში გარდაუვალი ხდება ხოლმე ჩვენ პირობებში. არა, ახლა როდესაც დასავლეთზე არის საუბარი, ასევე რა, ისტორიულად ჩვენ კი გვასწავლიან, რომ სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს, მაგრამ კაპიტალიზმი შეიქმნა სახელმწიფოს უდიდესი ჩარევის ხარჯზე და დღესაც კი სახელმწიფოები არიან ჩართულები, ანუ ფლობენ საწარმოებს და არიან ჩართულები წარმოების და პროდუქციის მიწოდების პროცესში. ან ჩემი გადმოსახედიდან ნამდვილად მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს ეკონომიკური როლის კიდევ მეტი გამოკვეთა.
ჭიათურის შემთხვევაზე არ მინდა რომ მოსაზრება გამოთქვა, იმიტომ რომ კარგად არ ვიცი შემთხვევის შესახებ და არ მინდა რომ წინასწარ გამომხატო პოზიცია, რომელიც ჩვენთვის მყარი არ არის. ეს ხნებოდა ზოგადად. ეხლა უკვე კიდე რომ დაუკავშირო იმას თუ რა საგადასახადო სისტემაზე ვისაუბრე, სხვათა შორის სწორედ ესეთი სოციალური კონტრიბუციების გესმით, იმიტომ რომ ჩვენთვის ორჯერ წდება. სოციალური კონტრიბუციების ფორმით აგებული საშემოსავლო სისტემა სახელმწიფოსთვის ასევე არის ხელშემწყობი იმისი, რომ სახელმწიფოს შეეძლოს ინვესტიციების გაკეთება, ეკონომიკაში ინვესტიციების გაკეთება. დღესდღეობით ეს სისტემა ევროპაში ძალიან კარგად ინგრევა, ანუ ვთქვათ იგივე საპენსიო ფონდები გაცილებით უფრო მეტად და მეტად ექვემდებარება, არ ვიცი ქართულად როგორ არის აი ეს ტერმინი financialization, ანუ ფინანსური მექანიზმი, საფინანსო მექანიზმების ჩართვა ხდება პენსიების დაგროვების სისტემაში, რაც რას გულისხმობს, ანუ თუ ვთქვათ აქამდე, ანუ სხვანაირად ვთქვათ 70-იანებამდე, კი რა 90-იანების ჩათვლით, სახელმწიფო იყო მთავარი ინვესტორი. ანუ როდესაც ხდება საპენსიო ფონდების დაგროვება, სად მიდის ეს ფული, ხო? რეალურად 30 და 40 წლის შემდეგ სახელმწიფო ხო ზუსტად იმ თანხას არ გიბრუნებს, ანუ ინფლაციის პირობებში ძალიან სასაცილო იქნებოდა, რომ ზუსტად ის თანხა დაებრუნებინა სახელმწიფოს, რაც შენ 40 წლის წინ გაიღე. სახელმწიფო შენ გიბრუნებს ინვესტიციის შედეგად მიღებულ მოგებას, ხო? ანუ, როდესაც ესეთ დიდ გრძელვადიან ფონდებზე არის საუბარი, სახელმწიფოზე რეალურად შესთის გადასახადები, რომლის ინვესტირებას ეკონომიკაში სახელმწიფოვე აკეთებს და მე ამ ინვესტირების შედეგად მიღებული შემოსავლის დაბრუნება ხდება პენსიად. დღეს რა ხდება, ვთქვათ? დღეს ხდება ის, რომ კერძო საპენსიო სისტემები უფრო და უფრო ძლიერდება სახელმწიფოსთან შედარებით და დაჟე სახელმწიფო სისტემებიც კი საფინანსო ინსტრუმენტებს ედმის, რაც გულისხმობს რას? რომ სახელმწიფოს კი აღარ გადაეცემა ეს ფული, სახელმწიფო კი აღარ იწყებს ფულის ინვესტირებას ეკონომიკაში, არამედ ეს საპენსიო ფონდის გადასახადები, ანუ ადამიანი, რასაც იხდის საკუთარ საპენსიო ფონდში, ამ ფულის დივერსიფიკაცია ხდება მსოფლიო საფინანსო მარკეტებზე. და რას გეუბნებიან? თუ ადრე სახელმწიფო გეუბნებოდა, რომ კი, ნამდვილად, შენ რო გადამეხდი პენსიის ფულს და რო გახვალ პენსიაში, მე ამ ფულს დაგიბრუნებ. დღეს ძალიან ხშირად განვითარებულ ქვეყნებშიც კი პენსიის კონტრიბუციის გადამხდელებს ეუბნებიან, იცი რა, ჩვენ დავაბანდებთ შენს შემოსავალს ამ და ამ მიმართულებით საფინანსო ბაზრებზე და საფინანსო ბაზრები ძალიან არასტაბილურია, ამიტომ შენ შეიძლება გახვალ პენსიაში ძალიან კარგი მოგება მიიღო, შეიძლება საერთოდ ვერ მიიღო. ეს არის ძალიან ისეთი მძიმე დღეს არსებული პროცესი, თუმცა ანუ ამას კი მე კი მწვავედ ყვები, მაგრამ ესეთი უფრო ესეთი ორგანიზებული და სახელმწიფოს ჩარევაზე დაფუძნებული საპენსიო ფონდები, რა თქმა უნდა, ისევ არსებობს. სხვანაირად რომ თქვა და რომ შევაჯამო, სოციალური კონტრიბუციების დაფუძნებული საშემოსავლო და საგადასახადო სისტემა ძალიან მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იქნებოდა ჩვენ თუ ასეც მივიღებთ, ასევე სახელმწიფოს ეკონომიური როლის გაზრდის ხელშემწყობისთვის. ბოლო კომენტარი, რაც მინდოდა რომ სოსის კომენტარზე გამეკეთებინა, როდესაც საუბრობ სოციალურ კონტრიბუციებზე, აი კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, რომ გამოუკვეთოთ, რა ეს არ არის დაგროვილი სიმდიდრის რედისტრიბუციაზე მხოლოდ. ეს არის რესურსების შეგროვებაზე და მე ამის საჭიროებისამებრ დისტრიბუციაზე. კიდევ ერთხელ რა, ეს არ არის რობინ ჰუდული პრინციპი ყოველ შემთხვევაში იმ თვალსაზრისით, თუ როგორ ებმის გადასახადი და ბენეფიტი ერთმანეთს. ანუ დიდერს არ ვართმევთ და ფარებს არ ვაძლევთ, ვართმევთ ადამიანს მისი შემოსავლის მიხედვით და ასევე მას და მასთან ასოცირებულ სოციალურ ჯგუფს ვუბრუნებთ. რაც შედეგის თვალსაზრისით ყოველთვის ამ პრინციპს უფრო თანასწორ საზოგადოებებთან მივყავართ, ვიდრე უთანასწოროსთან, სწორედ იმის გამო, რაზეც მე გესაუბრეთ, რომ ესეთ საზოგადოებაში ბევრად უფრო დიდი არის სოციალური პროექტების საზოგადოებრივი პოლიტიკური მხარდაჭერა, ვიდრე იმ საზოგადოებებში, სადაც
რობინ ჰუდული პრინციპით ხომ დიდებს ავაწერთ გადასახადებს და მე ვიღაცებს მიჩნობილივად გადავამოწმებთ.